მართლაც წარმოუდგენელი მასშტაბით ქართულმა უცნებამ, მისმა ასე ვთქვათ აქტივისტებმა, კრიმინალურმა ელემენტებმა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებთან ერთად ერთობლივად დაუსესხები ზალიკო უზომაშვილს და ვიტყვი რომ სპეცოპერაცია ჩაატარა. ვერავინ ვერასოდეს ვერ დამაჯერებს რომ არჩევნებზე მისულმა ყოველმა მეორე ადამიანმა მხარი დაუჭირა კახიკალაძეს. ერთის მხრივ შანტაჟით, მუქარით, დაშინებით, მოსკიდვით, რასაც თვალყურს ვადევნებდით. მთელი დღის განმავლობაში პრაქტიკულად პირდაპირ ეთერში, როდესაც ადამიანი ხმასაძლევდა საარჩევნო უბანზე, პრაქტიკულად თავზე ედგა ქართული ოცნების აქტივისტი. მსგავსი რამ წინა არჩევნებზე არასოდეს არ ყოფილა. და მეორეს მხრივ რეალურად ქართული ოცნება იგივე შანტაჟით, იგივე მუქარით და ამას დამატებული მოსყიდვით ტოვებდა მკვეთრად გამოკვეთილ ოპოზიციური პარტიის ხარდაჭერებს სახლებში.